მოგესალმებით ტელეკომპანია თრიალეთის ეთერში აგაძაცემთ თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაპლოვა. ახალგორის, ერედვის, ქურთის, თიღვისა და აჟარის თვითმმართველობებს ექნებათ უფლება დაეხმარონ ამ სოფლებიდან იძულებით გადაადგილებულ პირებს, რომლებიც სხვა თვითმმართველი ერთეულის ტერიტორიაზე არიან განსახლებულები. ეს ღონისძიებები მათი სოციალური და საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებას გულისხმობს. აღნიშნული ცვლილება შედის კანონში ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ. ცვლილებები კომპაქტურად განსახლებულ და კერძო სექტორში დევნილ მოსახლეობას თანაბარ მდგომარეობაში აყენებს. დეტალებზე ჩვენი სტუმარი ისაუბრებს, წარმოგიდგენთ გორის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ქართული ოცნება, ეროვნული ფორუმის თავმჯდომარეს ბატონ მალხას ვახტანგაშვილს. ბატონო მალხას, მოგესალმებით. მოგესალმებით ანა. ჩვენი მეორე სტუმარი დღეს უმცირესობის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გადაცემაში მონაწილეობაზე უარი განაცხადეს. შესაბამისად, დღეს ბატონი მალხაზი ტელეკომპანია თრიალეთი ჟურნალისტების მიერ მოწოდებულ კითხვებს უპასუხებს. ფორმატის მიხედვით, სტუმარს ექნება 25 წამი შესავალი და შემაჯამებელი სიტყვისთვის და 25 წამი კითხვებზე პასუხებისთვის. ბატონო მალხას, თავდაპირველად გთხოვთ ზოგადად გამოხატოთ თქვენი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით. გისმენთ? ჩვენთვის და ჩვენი ხელისუფლებისთვის დევნილთა პრობლემატიკა არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და ბუნებრივი აქედან გამომდინარე ჩვენ შევეცადეთ რომ გავეკეთებით და შესწორება 75 მუხში თვითმმართველობის შესახებ კანონისა, რომელიც ითვალისწინებს დევნილთა როგორც კომპაქტურში, ისევე კერძო სექტორში ჩასახლებული ადამიანებისთვის საყოფაცხოვრებო და პირობების გაუმჯობესებას. ბუნებრივია ეს კანონი მოემსახურება მათ ინტერესებს უპირველეს ყოვლისა. ბატონო მალხას, ახლა კითხვების დროა და პირველი კითხვა ასეთია: რეალურად რას ნიშნავს თანაბარი პირობები? რა შეიძლება აღნიშნული კანონპროექტის დამტკიცებით? უპირველეს ყოვლისა, წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა სტერეოტიპი, როდესაც ხელისუფლება ეხმარებოდა მხოლოდ კომპაქტურ, ანუ სასტუმროებში ჩასახლებულ დევნილებს. ამავე დროს 2/3 დევნილებზე იყო განსახლებული კერძო სექტორში, ნათესავებთან, ქირით და ასე შემდეგ. ჩვენმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ დახმარება გავრცელდეს არა მხოლოდ კომპაქტურ ჩასახლებულ დევნილებზე, არამედ იმ დევნილებზეც, რომლებიც ნათესავებთან ცხოვრობენ ან კერძო სექტორში არიან, რომლებიც არანაკლებად მიიღეს ზიანი კონფლიქტის შედეგად, რომელიც მოხდა 2008 წლის ომის დროს და მანამდე. ბატონო მალხას, კანონპროექტი, რომელიც თანაბარ მდგომარეობაში ჩააყენებს როგორც კერძო სექტორში, ისე კომპაქტურ ჩასახლებებში მცხოვრებ დევნილებს, რამდენად სამართლიანი იქნება მათ მიმართ, ვისაც საკუთარი სახლის დატოვება 20 წლის წინ მოუხდათ? უნდა აღინიშნოს, რომ ის ადამიანები, რომლებიც 20 წლის წინ წამოვიდნენ, მეგულისმობ ცხინვალიდან დევნილებს, ყველაზე უფრო მეტ გაჭირვებულ მდგომარეობაში იმყოფებიან და მათი ძალიან დიდი ნაწილი სწორედ კერძო სექტორში, ანუ ნათესავებთან იმყოფებოდნენ. ბუნებრივია, ჩვენ ინტერესი იქნება, რომ მათ, რაც აქამდე არ მიუღიათ დახმარება, ახლა სახელმწიფომ გამოიჩინოს ყურადღება და ამ კანონით დარეგულირდეს მათ მიმართაც გაწეული დახმარება სახელმწიფოს მხრიდან. ბუნებრივია, ეს მათ საყოფაცხოვრებო პირობებს კიდევ უფრო გაუმჯობესებს. და ბოლო კითხვა. წლების განმავლობაში იძულებით ადგილნაცვალ პირებს არახელსაყრელ პირობებში უწევთ ცხოვრება. თანაბარი პირობები შეიძლება თუ არა გულისხმობდეს მათთვის საერთო საცხოვრებლების აშენებას? ჩემი ინფორმაციით, ლტოლთა სამინისტრო გეგმავს, რომ კონკრეტულად გორის რაიონში ააშენოს მრავალსართულიანი კორპუსები, რომლებშიც იქნებიან შესახლებული ის დევნილები და ჩვენი ერთ-ერთი დაპირება, რომ დევნილებს უკან დაბრუნებამდე ღირსეული საყოფაცხოვრებო პირობები შეუქმნათ, აი ამ კორპუსების აშენების შედეგად იქნება უზრუნველყოფილი. ბუნებრივია, ეს ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტია, ჩვენი ხელისუფლების ზოგადად და ჩემი პირადად. ბატონო მალხას, და გადაცემის მიწურულს გთხოვთ შეაჯამოთ ეს თემა, ასევე 25 წამი გაქვთ დრო, გისმენთ? კანონპროექტი, რომელიც საქართველოს პარლამენტში იქნა მიღებული, უზრუნველყოფს, რომ ის, ესე ვთქვათ, დისკრიმინაციული მდგომარეობა, რომელიც დევნილებში იყო, ასე ვთქვათ, კომპაქტურად ჩასახლებულ დევნილებსა და კერძო სექტორში განსახლებულ დევნილებს შორის, უნდა აღმოიფხვრას და სახელმწიფოსგან ყველა დევნილმა, რომელმაც ერთნაირი ზიანი მიიღო, ბუნებრივია, უნდა მიიღოს თანაბარი დახმარება და ეს კანონი სწორედ უზრუნველყოფს იმას, რომ აი ესეთი თანაბარი დახმარება იყოს დევნილებისათვის აღმოჩენილი. დიდი მადლობა ბატონ მალხას იმისთვის, რომ იყავით ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. წარმატებას გისურვებთ. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.